მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ კატო გეიმს და ვაგრძელებთ 1 მილიარდი შოვნას ჯერ კიდევ ხუთში. ძალიან დიდი ხანი ქონდა პაუზა რა, ძალიან დიდი ხანი არ გადავიღია. ვიტი, ხშირი გვაქვს. ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. ძალიან დიდი ხანი არ გადამიღია ვიდეოები და დაგიბრუნეთ უკვე და გავაგრძელებ სისტემატურად ვიდეოების გადაღებას და დავიწყებთ ისევ იგივე აქტიურობას რა. ვიდეოებზე იყო ძალიან ბევრი აქტიურობა, არა ვერაც ვყურებდი, რაც არ დამიდია ვიდეოები და ეხლა მეც გავაქტიურდები აუცილებლად რა. დღევანდელ ვიდეოში უნდა ვნახოთ ჩვენი ბაზა ააშენეს თუ არა და მაგ ეგ რა, ეგ უნდა ვნახოთ. რაღაც მირეკავს. ალო? ფრანკლინი შენ ხარ? კი, ფრანკლინი ვარ. ხო და პოლიციის შენობაში ვგიბარებთ რაღაც გამოკითხვა უნდა ჩაგიტანოთ. მაზე მოდით. ტუ ტუ ტუ. ვახ ბიჭო, რაღაც პოლიციაში გვიბარებენ? რაც გვითხრეს ეგ გავიგე და მე უცებ გათიშეს ეგრევე და კაი წამოვიდეთ აბა რა ხდება. ბიჭო რაღაცა საეჭვო ხდება, ლამარიც აქ არ არის, არ ვარ და პოლიციაში ჩვენ გვიბარებენ. რა ხდება რატო? გვაჩუქეს მწვანეებმა, მაგრამ უკვე დავამტვენე ჩემ, მაგრად მუშაობ და გვაჩუქეს რა. კაი, წამო აბა მივიდეთ ერთი რა საქმე გვაქვს თამათ. შედი, მეთქი ელოდები. ნუ შევდივარ, კაი, დამაც. ე არის всё, აბა ერთი რა საქმე გვაქვს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს ბიჭო. გაუმარჯოს, შენ არ დაგიბარე? დაგიბარე რა ხარ, წაგდო. როგორც დავპირდით. მოდი რა, ბიჭო, ვის უნდა წაადო, ვახ, ჩემი რა ჩემი თავიც ავიფეთქე. ნუ ბაზუკით უნდა გავიტანო აქაურობა ჩემი. სად არის? სადა ხარ? შენ მოდი. აბა მაგარი ხარ დავავიდე. დავაი წავედით. მოდი აქ. აი ეს ბაზუკით უნდა ვაფეთქო ბიჭო. ჩემი მანქანა ხო არ ავაფეთქე? არა გადავისვი. წავედი, წავედი, წავედი. წავედი, ვაიმე, კიდე ხაი თავში არ გაგვარტყეს. ბორბლები არ დავიღე თქვა, მეტი არაფერი არ მინდა და მე მგონი ბორბალი გავიღე დღეს უკვე. თუ შენ. კაი, არა, შე მალე წავედით, მალე. წავედით, აი ბიჭო, რა უნდოდათ, ეგეც კი ვერ გავიგებთ, ამერიკა ის მოდი მოდიო და მივედი და არაფერს არ ამებნევენ, აი. რა უნდა უთხრა მაგას? კაია უკვე 60 გამომწერზე ავედით, ანუ ვიდეოებიც არ დამიდია, კაი ხანია და მაგრამ მაინც ვიმატებდით გამომწერებს და კაია რა, სამი ვარსკვლავი გვაქვს, ნუ მოგვცილდავს. ეგ არის. პოლიციაც მოვიშორეთ. კაია, მალე მოვიშორეთ პოლიციაც და ეხლა კი დღეს რა საქმე გვაქვს აბა? ბიჭო, ეხლა დამლა რაღაც კაი რაღაც დავინახე რა და ერთი მე უნდა ჩავიდე. კიდე ვაპირებ რამე სახელოსნო სანაგეთი რაღაც გაკეთებას და აი ეს ადგილი ბიჭო. რა კაი ადგილი არ არის, გავარემონტოთ მაგრად. ნახე, ვაიმე რა სახელოსნოსთვის არის გათვლილი. არ მაგრად გავარემონტოთ და რა მაგარი გამოვა. აი მაგვიდან ესე ჩავალთ. იმენა სახელოსნო, ოხ. რა ხდება? იმენა სახელოსნოსთვის არ არის გათვლილი, მაგრამ გამოგვადგება რა რაღაცაში. აბა, რა ხდება? და ოხ, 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 დავარტყე ვაიმე. დავარტყე ჩემ. უნდა მივსადო და რო მეთქი და დავარტყე. ო, რა დებილი ვარ, რა გავაკეთე ჩემ. უნდა დამელაპარაკე მეთქვი რა უნდა მეთქვა ჩემ და იარაღი არ გავარტყი სახეში. კაი, წავედით, წავედით, რა დროს ეს არის? წავედით ეხლა ჩვენი სახელოსნო ვნახოთ და მერე გავაკეთოთ ყველაფერი რა. მალე მივალთ და ეხლა ცოტა ხანში დაიწყება ვლოგები, უკვე ნოემბერია და წესით მალე მოვა თოვლი, როგორც მახსოვს მე ვარ გორელი და წინა წელს 27 ნოემბერს მოვითოვა ძალიან მაგრად, აი ეგ გამოჩნდება. ეი, ნოვი გოდ! ნახე რა მაგრად თოვს პოსტებში. მაგარი ხდება. მოდი ეს ვიდეო მეგობრებო ავიყვანოთ 15 ლაიქზე რომ გამოვიდეს მომდევნო ეპიზოდი. მომდევნო ეპიზოდი უფრო ძალიან მაგარი იქნება და ამ მანქანას ბორბალი გავხეთქი? თუ არ რო დავდივარ ზანზარებს ბიჭო. აა ბორბალი ქონია გახეთქილი, რა დებილი. კაროჩე უკვე გავაფუჭეთ რა ეს მანქანა. ჯერ ეხლა გავაკეთეთ და უკვე გავაფუჭეთ. ეხლა დღეს შეიძლება დაიდოს კიდე ჯეტი ონლაინის ვიდეოც. მაგარი იქნება. ბიჭებთან ერთად გადავიღებთ და რა, მაგარი ვიდეო დაიდება მართლა. დავაი, ეგ მოვედით ხო? მოვედით. ხო, აქეთ აქეთ არ არის ჩვენ, იქით არის. რა და ეს რა არის ვაფშე არ არის გაკეთებული. ეს რა არის? ვაფშე არ გაუკეთებიათ არაფერი რა. ეს რა არის? ხა ისინი. კაი რა, ეს რა არის? მოდი გავამარჯვოთ ბიჭები. გავამარჯვოთ ბიჭო. რა, რატომ მოხვიდი? ეს ტერიტორია უკვე იასამნისფერებისაა და ვეღარაფერს ვეღარ ააშენებთ რა. რა იასამნისფერებისა ბიჭო, 150 მილიონი გადაიხადეთ. აქ გვიშენეთ მეთქი და არა გვიშენეთ. იასამნისფერებისაა მეთქი, ხო გაიგე ხა. დაგატონე. თქვი ბიჭო, მოდი აბა დავმარტებ, დავაი, მოდი, მოდი, გიწვევ დავაი. მოდი გამაშინე ჩვენ დავაი. მოდი. მოდი აქ, დავაი, დავაყარეთ. დავაი. დავაი, ესეც გავთიშეთ. მოდით, ამაც ვაფშე პისტოლეტით უნდა გადავყარო. მოდი, ვახშე რაღაც დებილი. ეგ რა გადაწვილი. რა რა გადაწვილია. კაი. ნუ ესე მაგის ესე მოდი ჩამოვარდა, მაგრამ რო არის გადაწვილი. მაგრამ ჩემო დებილი. აი წამა ჩვენ წავედით კაი. მაგარი გული დამწყდა ეხლა რომ მეთქი გაკეთებული დაგვხდება მეთქი მაგარი იქნება თუმცა ეხლა იასამნისფერებმა აიღეს ეს ტერიტორია. აუჩი. რავი, ამდენი პრობლემები უკვე აღარ გვინდა. ეხლა იასამნისფერებისა, მერე ვისი გახდება? ნაღდად აღარ ვიცი უკვე. ეს ხო იასამნისფერებმა აიღეს ეხლა და ნეტა როგორ გადავიყვებთ. მაგრამ კაი, სხვა ადგილას ავაშენოთ ეხლა იასამნისფერებთან ვარ. მაგათ გადავუვლი და მომდევნო ვიდეოსთვის ავაშენოთ სხვა და პროსტა მაგარი გული დამწყდა, რომ მე მეგონა აქ გვიშენებდნენ და არა გვიშენეს რა. აი ეგ არა ვაფშე, ვაისცემ ვინც დააგოიმა. ჩემი კაი იასამნისფერებმა დაგვაგოიმეს დავაი წავედით ეხლა იასამნისფერებთან. ტერიტორია პროსტა როგორ აგვახინეს ვაიმე ბიჭო მაგათ რას უსწავ ჩემი კაი. და წავედით. ეს მანქანაც გავაფუჭე ეხლა ესეთი მანქანით ვხარ. ლამარი სადღა არ მინდა წასული ჩემი. სადღაც რაღაც საქმე მაქვს და რა საქმე რო მაქვს ხოლმე მეც მივყავარ და სად უნდა წასულიყო ეგეთში რომ მე არ წავიყავ. მაგრამ კაი თავის საქმეებიც ხო იქნება და რა ისეთ წავიდა. ვახ შენი რა ხინაზე დავარტყე. თქვენ რამოდე მეგობრებო? სანამ მივალთ იასამნისფერებთან კი და სომხებთან. ხო სანამ მივალთ მეგობრებო გამოიწერეთ და დაალაიქეთ ვიდეო. ნუ გამოიწერეთ არქი და დაალაიქეთ ვიდეო, რომ გამოვიდეს ჩვენი ძალიან მაგარი მერჩი და ავიდეთ აუცილებლად 1000 გამომწერზე. გაქვთ დრო უკვე თვე და რაღაცა, თვე ნახევარი გაქვთ უკვე დრო რომ დარჩენილი და მალე ავიდეთ 1000 გამომწერზე. ეს მეც ჩემზეც არის დამოკიდებული, რომ ვიდეო უნდა დავტოვო და მალე უნდა ავიდეთ 1000 გამომწერზე და რავი რა. ეგ არის, რომ ეგრევე დაგვიშვეს, ნუ მედით თუ არა დაგვიშვეს, მოდით ა. აუ, ჩხუბი მინდოდა მუშტით უნდა მეცი, მაგრამ მე ვერ გამოგ. სად წავიდე? ვახ, შენ ძაღლი შემოხდა. მოდი აქ. მოდი აქ. მოდი. ბიჭო, რა გავუკეთე ძაღლს შენ. რა ფხენაზე ამოხდა და სად გავისვენე? აუ, ამათი ვაფშე შოკერით უნდა ავისუქნო ამას. აი ეს დაპონტი, თქვენ თუ არ დაგერხ. როგორ დამარტყის დანაწინაურდი შენ ბიჭო. ამათ მაგაში ვარ შენ ხა, ამათ მოდი აქ შენ. კიდე ვიღაცა ისვის, კიდე არის, კიდე არის, რამდენი ხართ თქვენ? მოდი აქ. მეტი აღარავინ არ, წავედით, წავედით. მალე წავედით. დღეს შეიძლება გადავიღო, მაგრამ ცოტა საღამოსკენ, იმიტომ რომ დღეს რავი რაღაცნაირად გეგმობა თოვლი შეიძლება მოვიდესო და რავი, იმედია მოარაო. და პარასკევია დღეს და კაი დღე იქნება. საღამოთიც დავდებ ვიდეოს, თუ ეს ვიდეო ავა საღამომდე 15 ლაიქზე, საღამოთიც დავდებ აუცილებლად ვიდეოს. ეხლა ეს იასამნისფერებით გავიტანოთ და ამ ვიდეოს მაგით მოვრჩე მე. რა, ეგ უნდა შევადგინო. მოდი აქ შენი. დავაი. მოდით აქ. დამწეს უკვე რომ მოდით აქ, ვახ შენ რატო ვაცნო? აი ეს სად კარგი ხარ შენ? ე არ მოდით აქ. ამათ გონია ვაიცვიცი, ეგრე გაუტარებს ყველა.